საბინაო პოლიტიკისა და საცხოვრისზე ხელმისაწვდომობის შესახებ საუბარი უნდა გავაგრძელოთ ჩვენ სტუმართან ერთად. მოქალაქის ღირსეული საცხოვრებით უზრუნველყოფა გაწერილია როგორც საერთაშორისო კონვენციებში, ასევე საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქციითაც. მაინც ბევრი კითხვა რჩება, თუ პრაქტიკაში რამდენად მუშაობს ან რამდენად არის მორგებული საბინაო პოლიტიკა მოქალაქეების უფლებებზე. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ მკვლევარ ქეთის სართანიასთან ერთად. ის ბოლო თვეების განმავლობაში სოციალურ საცხოვრისებში არსებულ მდგომარეობას სწავლობს. კვლევა მიმდინარე წლის შემოდგომაზე გამოქვეყნდება არსებული რეალობისა და ძირითადი მიგნებების შესახებ. დღეს უფრო მეტს გვეტყვის თავად ქეთი სართანია. ქეთი, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. ქეთი, საღამოშვიდობისა. მოგესალმებით. ქეთი, ჩვენ დავიწყეთ ჩვენი შესავალი ამ თემაზე. საქართველოს კონსტიტუციითაც არის გაწერილი, რომ ვალდებულია სახელმწიფო საკუთარი მოქალაქე უზრუნველყოს ღირსეული საცხოვრებელი პირობებით. თუმცა ამ მიმართულებით ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ისმის იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ ზოგადად უსახკარობის პოლიტიკის კუთხით რაიმე კონკრეტული გეგმა, რომელიც ადეკვატურად უპასუხებს ჩვენს ქვეყანაში არსებულ რეალობას ამ მიმართულებით, არ არსებობს. რატომ არ დადგა დღის წესრიგში და რატომ არ უსმენ ჩვენ თუნდაც ყოველდღიურად ამ პრობლემის შესახებ, რატომ არ გვთავაზობენ ამ ვალდებულებით აღჭურვილი პირების მხრიდან რაღაც კონკრეტული ნაბიჯები, თუ როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა? მე დიდი მადლობა მინდა რომ ჯერ გითხრათ იმისთვის, რომ ამ თემას აკეთებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ოჯახისთვის და ძალიან ბევრი ადამიანისთვის, ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის ეს არის ყოველდღიური პრობლემა და ისინი ყოველთვის ელიან პასუხს ამ შეკითხვაზე, მათ შორის მედიიდან, მათ შორის პოლიტიკოსების მხრიდან. თუმცა ამ ადამიანებს ეს პასუხი დღემდე არ მიუღიათ და ის მძიმე სიუჟეტი, რაც ახლა ნახეთ, ესეც ერთ-ერთი დასტურია იმისი, რომ ის სქემა, რაც თქვა წლების მანძილზე მუშაობდა უსახკარობის თემაზე, თქვა სახელმწიფოს მხრიდან, დღესაც გრძელდება იგივე. გულისხმობ იმას, რომ ადამიანები, რომლებიც სახელმწიფოს ბალანსზე არსებულ შენობებში არიან შესახლებულები თვითნებურად, რასაც ასევე ჰქვია თვით დახმარების ვთქვათ მეთოდი, გზა, რასაც მიმართავენ უსახკარო ადამიანები იმისთვის, რომ მათ ინდივიდუალურად დამოუკიდებლად გადაჭრანეს პრობლემები, რადგან სახელმწიფო არ აქცევს ყურადღებას. აი, როდესაც ასეთი შემთხვევები გვაქვს და გვქონდა უახლესი ისტორიის მანძილზე, სახელმწიფო ყოველთვის ბოლო წუთას იღებდა აცნობებდა ამ გადაწყვეტილების შესახებ შენობებში შესახლებულ ადამიანებს და ვინაიდან ეს ხალხი ფიქრობდა, რომ მათ აღარ ქონდათ დარჩენილი სხვა გამოსავალი, ამის შემდეგ იღებდნენ და თანხმდებოდნენ ყველა იმ შეთავაზებაზე, რასაც იღებდნენ ისინი ან კერძო პირის, ინვესტორის ან სახელმწიფოს მხრიდან. აი, ამას ეძახდა სახელმწიფო მოლაპარაკებას და თქვენი სიუჟეტიდანაც აი იგივე დავინახე, რომ საუბარი იყო მოლაპარაკებაზე, რომ ისინი შესთავაზებდნენ ამ ხალხს საცხოვრებელს. კეთი, ერთია ცენტრალური პოლიტიკა, რას გულისხმობს და როგორ ხედავს უსახკაროდ დარჩენილ ადამიანების ყოფას, და მეორეა მუნიციპალური სერვისები და მუნიციპალურ დონეზე გარკვეული სახის პოლიტიკა. მაგალითად, სოციალური დახმარების შესახებ კანონი გვეუბნება, რომ უსახკარო პირთა რეგისტრაციას და მათი თავშესაფრით უზრუნველყოფა მუნიციპალიტეტის უფლებამოსილებას წარმოადგენს. თქვენ იკვლევთ კიდეც ბოლო თვეების განმავლობაში საცხოვრისის ხელმისაწვდომობის და საცხოვრისებში არსებულ რეალობას. ამ მხრივ რომ გითხრათ, ძირითადად როგორი სურათი და როგორი რეალობა გამოიკვეთა? რეალობაზე მინდა რომ რამდენიმე სიტყვა გითხრათ, რომელიც ასევე წინა შეკითხვის პასუხია, მე არ დამისრულებია ეს პასუხი, რაც იმას ნიშნავს, რომ შეკითხვა, როდესაც მიდის იმაზე, რომ რა გეგმა აქვს სახელმწიფოს, გეგმამდე ძალიან მნიშვნელოვანია ვიკითხოთ, აი ეს გვაქვს თუ არა ცოდნა იმ რეალობის შესახებ, რომლის წინაშეც ეს ადამიანები დგანან. აი ეს რეალობა ძალიან მძაფრად ჩანს სწორედ თავშესაფრებში, იქ სადაც ეს ადამიანები ერთად ცხოვრობენ, და იქ ძალიან კარგად ჩანს, ვთქვათ, ის ისტორიული პოლიტიკა, რაც ამ ხალხის მიმართ არსებობს, ამაში გულისხმობთ უსახკარობის მიზეზებს, შემდეგ ვთქვათ არსებულ სოციალურ სერვისებს და იმ პირობებს, რომელშიც ეს ადამიანები ცხოვრობენ. აქ ძალიან ნიშანდობლივი არის ის, რომ ამ ადამიანებმა ყველაზე უკეთიციან მათი პირობების შესახებ და მათ მიმართ არსებული სახელმწიფო პოლიტიკის შესახებ, თუმცა არსად არ არის ის საშუალებან სივრცე, სადაც მათ ამისი გამოხატვის შესაძლებლობა ეძლევათ. ამ პროცესებს ასევე ხელს უშლის ის ფაქტი, რომ სოციალური დახმარების მიმართ მიდგომა ყოველთვის ვქოთ ეჭვის ქვეშ არის, როგორც საზოგადოებრივი აზრის მხრიდან, ასევე პოლიტიკოსების მხრიდან, ვინაიდან ხალხი ფიქრობს, რომ ვქოთ
არიან ადამიანები, ვისაც არ ეკუთვნის ამ ტიპის დახმარება და ეს ეჭვი ასევე ერთ-ერთი ხელი შემშლელი ფაქტორია იმისთვის, რომ თქვა რეალობა იყოს სწორად დანახული და შესაბამისად იყოს პოლიტიკაც დაგეგმილი ამ მიმართულებით. დიახ, კეთი, ჩვენ სწორედ დავიწყეთ საუბარი მარიამაც, თქვა მუნიციპალურ დონეზე მუნიციპალიტეტს აქვს ვალდებულება, რომ ამ შემთხვევაში ის იყოს ერთ-ერთი აი ამ პრობლემის გადამჭრელი, თუმცა აქ ჩვენ აქაც როგორც ძალიან ბევრ საკითხში ვხედავთ სოციალურ უთანასწორობას. მე ვგულისხმობ იმას, რომ ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში კონკრეტულ სიკეთეებზე ცდომა არათანაბრად აქვს მოქალაქეებს და შესაძლებელია ვთქვათ ისიც, რომ პირობითად ვამბობ, თუ ვთქვათ ბათუმის მაგალითზე არსებობს იაფი სახლის მიდგომა, სადაც ადამიანებს გადაეცემათ მფლობელობაში სახლი კონკრეტული პირობებიდან გამომდინარე, სხვა მუნიციპალიტეტში მსგავსი ტიპის სერვისი არსებობს და ეს შეიძლება იყოს დაფინანსება თუნდაც საცხოვრისის სუბსიდირებით ან ასე შემდეგ. რატომ არ არსებობს პირობითად ყველგან თანაბარი მიდგომა და რა უწყობს ხელს იმას, რომ სწორედ ასეთი უთანასწორობა ჰქონდეს დღეს რეგიონულ დონეზე? აქ ისევ და ისევ დგას პოლიტიკის ცენტრალურად დანახვის საკითხი და პრობლემა, იმიტომ რომ თქვათ, რომ მუნიციპალიტეტს მიენიჭება ის უფლება, რომ მან უნდა გადაწყვიტოს ეს საკითხი, მნიშვნელოვანია ამ პროცესს წინ უძღოდეს ერთიანი სახელმწიფო პოლიტიკა, ეს იქნება ეროვნულ თუ ცენტრალურ დონეზე, რომელიც თქვათ, მიანიჭებს მუნიციპალიტეტებს ამ უფლებას, თუმცა ამას წინ უძღვის ისევ და ისევ სტატუსის განსაზღვრა, განმარტება, ვინ არის უსახლკარო, როგორ შეიძლება ეს პროცედურა მიმდინარეობდეს საერთოდ. აი ამ პროცესის ერთიანობა და სინქრონიზაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ წინ უნდა უძღოდეს სწორედ ეს კვლევითი პროცესი, ვთქვათ, ის ნება, რომ სახელმწიფომ უნდა აღიაროს, რომ მას ეს პრობლემა გააჩნია, შემდეგ უნდა დაიწყოს ამ პრობლემის მქონე ადამიანების და ოჯახების გამოკვლევა, თუმცა კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ამ ეს პროცესები იყოს, ვთქვათ, სინქრონში იმასთან, რომ ვიკვლიოთ უსახლკარობის მიზეზები. თუ კი მიზეზებზე ვისაუბრებთ, აქ კიდევ უფრო დიდ და ფართო პრობლემასთან მივდივართ, ვიდრე არის საბინაო პოლიტიკა, რომელიც მხოლოდ თქვა სოციალურად დაუცველი ჯგუფისთვის იქნება, იმიტომ რომ არსებობენ სხვადასხვა ჯგუფები, სოციალური ჯგუფები, ვისაც ეს პრობლემა უდგათ, ხო? მე გულისხმობ ეკომიგრანტებს, გულისხმობ მათ შორის დევნილებს, გულისხმობ ასევე ოჯახური ძალადობის სხვადასხვა ადამიანებს, რომლებსაც თქვა ეს სერვისები მეტნაკლებად მათთვის არსებობს ეს სერვისები, ცხადია არასაკმარისია, თუნდაც თავშესაფრის ჩემი მუშაობა თავშესაფარში ძალიან მუშაობის დროს ძალიან კარგად ხედავდი იმას, რომ ეს პოლიტიკაც რაც არსებობს თავშესაფრის თქო არ არის არ ვიცი სწორი სიტყვა რომელი იქნება, ალბათ გულისყურით გულიანად გაკეთებული პოლიტიკა, იმიტომ რომ თქვათ უმძიმესი არის იქ ყოველდღიური ხმაური იქნება ეს თუ იზოლაცია რაც არსებობს მათი სამეზობლოს, თქვათ იზოლირებულად ცხოვრობენ ეს ადამიანები სამეზობლოს მათი სამეზობლოსგან, თუ რაღაცნაირად ეს განცალკევები და იზოლაციაში ცხოვრება კიდევ უფრო ართულებს მათ ყოფას და მათ ყოველდღიურობას, იმიტომ რომ არავინ იცის, არავის ესმის მათი პრობლემები, თუ ვინმე სპეციალურად არ მივა ამ ადგილას. ეს მაგალითი, რომელიც ვთქვათ თბილისის შემთხვევაშიც, თბილისი თითქოს ჩანს ისე, რომ აი აქ არის მთელი რესურსები თავმოყრილი და თბილისის თავშესაფარში შესაძლებელი არის უფრო მეტი სერვისის მიღება. ეს ნამდვილად ასეა თუ კი შევადარებთ სხვა რეგიონებს, ქუთაისის შემთხვევას მაგალითად, თუმცა თბილისშიც თბილისის ეს თავშესაფარი, რომელიც მდებარეობს გარეუბანში, ძალიან კარგად აჩვენებს ვთქვათ აი ამ პრობლემისგან სახელმწიფო პოლიტიკის თავის არიდების, თუ გადამალვის, თუ დაფარვის, ვთქვათ, ვიზუალიზაცია არის ეს საკითხი. ამიტომ აქ არის არა ერთი მთავარი პრობლემა, ან ერთი მთავარი პრობლემა, საიდანაც იწყება სხვა პრობლემები, არამედ თანაბრად არის ყველა საკითხი მნიშვნელოვანი, რომელზეც უნდა იმუშაოს როგორც ცენტრალურმა ხელისუფლებამ, ასევე მუნიციპალიტეტებმა. დიახ, კეთი, არ არის უსახლკარობა რაღაც განყენებული და იზოლირებული პრობლემა, ის კავშირშია სხვა სახის სოციალურ გამოწვევებთან, პრობლემებთან, როგორც არის დასაქმება, განათლების შესაძლებლობა და სხვა. თქვენი კვლევის მაგალითით რო გითხრათ, ამ მხრივ რა რეალობა და რა სურათი დაინახეთ, როგორც თბილისში, ასევე სხვადასხვა რეგიონის მიხედვით? კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ თქვენს ხვითეს, რომ კვლევა ჯერ არ დასრულებულა, ამიტომ ის, რაზეც საუბრობ, არის ნაწილი მთელი სურათის, რაც შეიძლება გამოვლინდეს შემოდგომამდე ამ კვლევის პროცესში.
თუმცა ერთკვლევას არ შეუძლია ვთქვათ მოიცვას მთელი ეს რიგი საკითხები, რომელიც დგას ადამიანების ამ სტატუსის, უსახლკარო სტატუსის მქონეთა ცხოვრებაში, მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც ეს მოიცავს ადამიანური ცხოვრების ყველა სფეროს. და რაც შეეხება შეკითხვას, რომ ვთქვათ დასაქმების, ჯანმრთელობის, მენტალური ჯანმრთელობის, ფიზიკური ჯანმრთელობის, მთელი ეს სპექტრი პრობლემების აჩვენებს, უფრო სწორად მთელი ეს სპექტრი პრობლემების ერთის მხრივ არის გამოწვეული სწორედ აი ამ უსახლკარობით და უსახლკარობის მიზეზებით, მაგრამ მეორეს მხრივ ის, რომ ვთქვათ თავშესაფრის პირობები, რომელიც არ არის ადეკვატური ამ ადამიანებისთვის და არ არის გათვალისწინებული ადამიანების, ანუ ოჯახების სრულყოფილი ცხოვრების პირობები, კიდევ უფრო მეტად ამძიმებს ამ მდგომარეობას, რაშიც ეს ადამიანები იმყოფებიან. თუმცა აი დღეს ყველაზე მთავარი პრობლემა, რაც მათთვის დგას, არის ეს მოლოდინი, ხო? მათ არ იციან, როდის შეიძლება გაასახლონ ამ შენობიდან, მათ არ იციან ის კონტრაქტი, რომელიც სახელმწიფო თავშესაფარმა გაუფორმა ამ შემთხვევაში თბილისის მერიამ, მათ რა ბედიელი ამ ხელშეკრულებას, და ეს გაურკვეველი მომავალი კიდევ უფრო ართულებს მაგალითად სამსახურის მოძიებას, განათლების მიღებას, ან მის დაგეგმას ისევ და ისევ იმ მძიმე პირობებთან ერთად, რომელიც მათ გააჩნიათ. ეს მძიმე პირობები არის თქვათ ვიწრო სივრცეები, არასაკმარისი სივრცეები, სადაც თქვათ რთული ამ ბავშვებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ, განათლების მიღება, ან ადამიანებისთვის თქვათ რაიმე ტიპის განვითარებაზე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის ის, რომ თავად რა გამოცდილებები არსებობს მსოფლიო მასშტაბით ევროპაში, პირობითად ევროპაში რა ტიპის მოდელები არსებობს სწორედ უსახლკარობასთან და ამ პრობლემასთან ბრძოლის თვალსაზრისით, და შეიძლება თუ არა რომ ის გამოცდილება ჩვენს ქვეყანაშიც გავიმეორო და ამისთვის ზოგადად სახელმწიფო დონეზე რაკეთება. ჩვენ ასევე ვიცით რომ ევროკავშირთან ასოცირების ფარგლებშიც გვაქვს რეგივალდებულებები ამ მიმართულებით და რამდენად მოკლედ ვასრულებთ საერთოდ რა ფაზაზე იმყოფება სახელმწიფო ამ კუთხით? მე გამიჭირდება ბოლომდე სახელმწიფოს ვთქვათ მიმართულების შეფასება ამ თვალსაზრისით მხოლოდ უსახლკარობის ჭრილში, თუმცა რაც შეიძლება ახლა ითქვას არის ის, რომ რჩება შთაბეჭდილება, რომ სახელმწიფოს სწორედ აი ამ ვალდებულებების ნაწილში უფრო მუშაობს ამ თემაზე, ვიდრე ვთქვათ მისი პირადი პასუხისმგებლობის, მისი როგორც სოციალური სახელმწიფოს პასუხისმგებლობის ფარგლებში. ევროპულ გამოცდილებას რაც შეეხება, მგონია რომ ძალიან განსხვავებული არის ევროპული გამოცდილება ჩვენი როგორც ამ შემთხვევაში როგორც პოსტსაბჭოთა ქვეყნის გამოცდილებისგან, ვინაიდან ვთქვათ სხვანაირი იყო საბინაო პოლიტიკა და მერე მომხდარი ცვლილებები, იგივე პრივატიზაციის თემა ძალიან დიდ გავლენას ახდენს ამ თემაზე და ვთქვათ არ ვიცი რამდენად არის ამისი დრო, იმიტომ რომ პრივატიზაცია არის ერთ-ერთი მძიმე და ფართო თემა, რომელიც და ინვესტორები, რომლებიც ძალიან დიდ როლს თამაშობენ ამ თემაში, და ეს გამოსახლების თუ გადასახლების თუ შესახლების თემაც პირდაპირ ამ საკითხს უკავშირდება და ამას თქვენი სიუჟეტის რაზეც იყო ქობულეთის შემთხვევა, რაც იყო აქაც ძალიან კარგად ჩანდა, რომ თქვათ ინვესტორმა შეიძინა, ხო, ეს შენობა, რომელიც არის ადგილობრივი ბაზრის მფლობელი, თუ სწორად მახსოვს ეს ამბავი. ამიტომ ჩვენთან ეს პრივატიზაციის და ეკონომიკური განვითარების მოდელის პარალელურად უნდა განვიხილოთ საბინაო პოლიტიკა, თავშესაფრის და უსახლკაროთა პრობლემები იმ მთელ სოციალურ ჯგუფებთან და სპექტრთან ერთად, ვისაც უდგას ეს პრობლემები. სწორედ აი ამ მიზეზით ხდება საბინაო პოლიტიკა ბევრად უფრო მასშტაბური და ბევრად უფრო ფართო, ვიდრე არის ერთი თავშესაფარი, ვიდრე არის ვთქვათ მხოლოდ ჭერის ქონა და ვიდრე არის მხოლოდ ვთქვათ სოციალური პრობლემა, იმიტომ რომ ეს არის უკვე გადაწყვეტილება არის მისაღები, როგორ უნდა მოუაროს სახელმწიფო ამ პრობლემას, ან სურთუ არა მას ამ პრობლემის მოგვარება. თუ კი ეს საკითხი დარჩება მხოლოდ ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში, ამ შემთხვევაში შესაძლებელია რომ პროგრამულად მოხდეს რაღაცა ჯგუფების დაკმაყოფილება თავშესაფრთან საცხოვრისით, როგორც მაგალითად აქვს შემთხვევები, რომ რაც პროექტები არის და ეს პროექტები ვთქვათ მომავალში გაურკვეველი ტიპის პროექტი არის, ამ ადამიანებთან არ მუშაობს არავინ, ვთქვათ დაგეგმავს მათ იგივე სამუშაოს თუ განათლების მოძიების საკითხებს, რომ ამ ადამიანებს ჰქონდეთ
აი სოციალურ მობილობას, რასაც ეძახიან ხო, დაწინაურების, ვთქვათ, ერთი საფეხურიდან მეორეზე გადახრის, უკეთესი ცხოვრების, უკეთესი მომავლის პერსპექტივა. დღეს ეს ხალხი ფიქრობს, რომ მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, მათ მენტალურ თუ ფიზიკურ ჯანმრთელობას განკურნავს ბინა. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია საუბარი წავიდეს უფრო წინ და უფრო შორს, რომ ეს არის ის, ვთქვათ, სახელმწიფოს თუ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებების არაეფექტური დახარჯვა. იმიტომ რომ თუ ვთქვათ, გადაეცემათ ბინები ამ ოჯახებს და არ ექნება მას გვერდით სოციალური პოლიტიკა, ვთქვათ, მომავალზე გათვლილი პოლიტიკა, რომელიც იქნება განათლება, დასაქმების საკითხები, დიდი შანსია, რომ ამ ადამიანებმა კიდევ ერთხელ დაკარგონ ეს თავშესაფარი, ეს საცხოვრისი, რომელიც მათ გადაეცემათ, და სწორედ ამ აზრით ხდება, ვთქვათ, ცენტრალური ხელისუფლების პოლიტიკა ეს, რომელშიც ძალიან დიდი როლი უნდა ითამაშოს ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა, მაგრამ კიდევ ერთხელ აი ამას სჭირდება წინ უძღოდეს ძალიან ფართო კვლევა და ამ პრობლემის უფრო ფართო ჭილში დანახვა, რომელშიც ჩართული იქნება. დიახ. ყველა ორგანოები, მათ შორის ვთქვათ, საზოგადოებრივი ჯგუფები და ორგანიზაციები, რომლებსაც ეხებათ ეს საკითხები და ეს პრობლემები. დიდი მადლობა, ქეთი.